İvan Yokov görüşsüz bu. Aksız bir son arası kısırda şabat. Cesar çöğünde sapar elma. Cesar naz. Çiğrisa da nebisa, maçhorisa çöğünise sa. Şevi mısır çöğünsem çukarı bay. Arasol, mırtisam iz çöğünise tüysem çukarı var çöğünse. Arame, mipta maçhiz. Şezrune bulvar. Kamet uğradın irayık adneyre ve ilk adre natesavman cuarsın smeltan. Aramet zeygi çoğu lisayı, çoğu lar son lisayı sisli makudine bu ipna sikli lisa. Kamet uğamaz dresa or erzotan evayı gamucine bu lar takvan isim smeltan bat. Ramdeni sakur ve evayı kuyurs cuarsın smeltan bat. Randeni rayk adnereva ikades. Anu vizme yara ukurdes mitisa mistris. Vitar raden ikadra anu tamba develisai radeni tapsida terisai mis. Igi romama şekras vay agüerita kuşisaita. Rayta ara taparus kiri kuran isaidan kudrni misni ama jamsa şeika zelsa çöntüs. Rayta çön gan mitevnes sakreltagan codvisata. Da იგი რომელმან განზომა ცანი კავლითა თვისითა და დაითმინა კალობითა თვისითა და თავსიდვა ღაწვის ცემაი მონისაგან და შიშისაგან რომლისა იფარვიდეს სერაბინი პირთა თვისთა ფთითა თვისითა წინაშე საჯულისა წარდგა და განიკითა რაჟანს დაჯდა მოკვდავი იგი და წარდგომილი იყო მის წინაშე მაცხოვარი და იგი რომელ დაალბობდა Test takviye anısta rublita da pohta matas zita. Mansuat çöntüz mari juarsa zeda. Romel man cesat simatlit. Afkura ve nahiigi. Romel man miupra zelsa uplisa tüysisa zmari. Kolonu esre goneben ujulon igi vitarme digini uzliere sarian zlieri samis. Romel man ta umorçila tavi tüysi. Kua mat vitarme. Me var da xmisagan misisa martlugul nikses da daetsnes kvepanasa zeda mis tsil rametu ara tsarmoimartes mozgrebita tvisita da vitartsa daaqna igini da uchvena mat simdidrei tvisi mashinga ahmartna igini raita uchvenos mat madli tvisi mikhva mat tana da uchvena mat nebai tvisi Uketumca ara juarts muliko da siktilisa da nebisa gemo yara ehiwa vitar memca nugeshinis ca uktav man man muktavta mat zleva siktilisa Uketumca khortsni siktit ara misna qovli qovlnimca khortsni siktilisa shish sashina ignis kholo mit rametu misna khortsni tisni siktit და განაცხოვნა დღეს ამას მესამესა და მაშინღა ნუგეშინის ცა ყოველთა მოკვდავთა ვითარ მეთხელე წიფების მაც და უკვდავებაი აწუკუე ვითარ მემცა უწოდეთ ვითარ მეთ ერეოდეს ანანაიეთ ანანიენთნი ალსან მის ცეცხლისასა ანუ დანიელ ლომთამად უკე თუმცა არა მიცემულ იყვნეს მღვიმესა მას და ცეცხლსა და გამოსული ყნოს ორთავე მათგან ძვენი და დიდებული ანუ ვითარ მემცა გურწმენა იონაისთვის რამე თუ შთავარდა ზღვასა მას და არა დაიშტო შთათკა იგი ვეშაპმან და არა განერხნა უკე თუმცა ღმერთსა არა უდებეყო მონა იგი თვისი რაითა გამოიწეროს მიზე და ზრახვა იძისა უფისა თვისისაი ვითარ განცხოვლდა იონა მუცელსა შინა ვეშაპისასა მესამესა დღესა და შეეწია ნინეველთა გადაგებითა თვისითა ეგრეცა უფალი ჩვენი იესო ქრისტე გამოვიდა დღესა მესამესა და აცხოვნა ყოველნი დაბადებულნი თვისნი რომელნი მოკლულ იყვნეს ცოდვითა ხოთ ამი ერიდგან დღესასაული ესე ნებისა მისისაი რაითა არა გრცხვენოდის ყვედრებისაგან წარმართთაისა და ჯვარცმელთაგან უკვე თუ მაყვედრებდნენ ჩვენ წარმართნი ჯვარითა მისითა უწოდდნენ მათ რამე თუ მის გამო
გამოცხადნეს დაფარუნი იგი მათი და შეურა ციხენ თაყვანის წემელნი მათნი შეურა ციხნენ მერტნი იგი მათი და განკარდეს და განკარდეს სამსახურებელნი იგი მათი და ჯვარს წმელნი იგი თუ ვასრობდნენ სიკტილსა მას მისა გულის მახვედ რამე თუ მის გამო აღიფრა ქალაქი იგი მათი და განიბნივნეს ნათესავნი იგი მათი და დასნა უდელობა იგი მათი და აღესრულნეს აღთქვანი მასნა ხოლო ჩვენ ყოვლისა მის კეთილისა წილ რომელი მიყო ჩვენ ვმადლობდეთ მას და გინებასა მისა თავშვიდებდეთ და სიმდავლესა მისა ავამაღლებდეთ და ჯვარსა და ჯვარი მისი ბრწამს და ნებაი მისი გვევნების და ტვირთსა სიკტილისა მისისასა ვიტვირთავ და აღდგომა იმისი გვიხარის და ამაღლებასა მისსა ხადაგეთ და მეორედ მოსვლასა მისსა ველით განვიცდით და ეზოთა მის და სურის და შემთხვევასა სასუფეველისა მისისასა გვიხარის მისა და ცხებულისა მისისა და წმიდისა სულისა აღმოთქვათ დიდებაი და პატივი უკუნითი უკუნისამდე ამინ.